პროექტი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის ფარგლებში ხორციელდება და ამჯერად პროექტის მონაწილე მარიკა ფუტკარაძეა ჩვენი სტუმარი. საღამშნობისა მარიკა. მოგესალმებით. გაგვიცანი თავად თემა და ისიც გითხარი რატომ დაინტერესდი და რატომ გადაწყვიტე სიუჟეტი სწორედ ამის შესახებ მოგესალმებით. მოგესალმებით პირველ რიგში სიუჟეტის არჩევის მიზანი იყო ბავშვებიდან ყოველთვის მესმოდა დამოკიდებული ვარ იმის შესახებ რომ რეგიონში ზოგადად უშუალოდ მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდები უფრო მეტად არიყვნენ აქტიურები ქალაქში მცხოვრებ ახალგაზრდებს უფრო მეტი შესაძლებლობები ჰქონდა აქედან გამომდინარე დამაინტერესა ზოგადად მუნიციპალიტეტი რა შესაძლებლობებს აძლევს უშუალოდ ახალგაზრდებს რომლებიც ცხოვრობენ აბარჩი ხულ და მოუძებნენ რამდენიმე ახალგაზრდა რომლებიც ისაუბრებენ იმ კონკრეტულ პრობლემებზე რაც აქვთ უშუალოდ ხულოში რას აკეთებენ და მომავალში რისი გაკეთება სურთ. დიახ, საინტერესოა რომ შენ ვიცი სიუჟეტი გაქვს მომზადებული სადაც ახალგაზრდები საუბრობენ მართალია სიუჟეტის ფორმატი არის თვალისწინ რომ მაქსიმალურად ყველა აზრი ჩაეტიოს აქ აი თუ მოხდ თუ გააქვს შენ დამახსოვრებელი ესეთი რაღაც რაც სიუჟეტში ჩვენ ვერ ვნახავთ და ჩვენი მაყურებელი თუმცა რაღაც კონკრეტული გამოწვევები გამოიკვეთა რაზეც აქცენტს აკეთებენ ჩვენი გმირები. განსაკუთრებით საინტერესო იყო ერთ-ერთმა რესპონდენტმა მომიყვა რომ აქვს გუნდი კალათბურთა გუნდის ქალთა გუნდი არის სამი კალათბურთელი რეალურად სამწუხაროდ არ აქვთ იმის შესაძლებლობა რომ ივარჯიშონ მხოლოდ მხოლოდ სკოლის ბაზაზე სადღაც დილის 3-დან 2 საათამდე აქვთ შესაძლებლობა ვარჯიშის ისეთ მხოლოდ მხოლოდ სპორტის გაკვეთილზე ეს იყო ესეთი განსაკუთრებულად საინტერესო რამაც ყველაზე მეტად დამაინტერესა და სამწუხაროა რეალურად მუნიციპალიტეტი არ აკეთებს მაქსიმუმს რადგან ამ კალათბურთელების ახალისება მოხდა. სპორტული ინფრასტრუქტურა და ზოგადად სკოლებში მსგავსი პრობლემები, როგორც ვთქვით, ჩვენ არერთხელ გავუშვებია მუნიციპალიტეტებში. მარიამ, საუბრის ბოლოს აუცილებლად კითხავ, პირადად შენ რას ისურვებდი იმ ახალგაზრდებისთვის, რომელთანაც კონდა შეხება და რომელთა პრობლემები შეიძლება მოისმინე ამ პერიოდის განმავლობაში. პირველ რიგში ძალიან მინდა მოусმინონ ამ ბავშვებს, რომლებიც რეალურად მაქსიმალურად ცდილობენ გააკეთონ ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა და შემდეგ უკვე მაქსიმალურად ის мотиваცია რაც აქვს გაუღრმავონ და დაიხმარონ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ სიუჟეტს ნახავთ მარიამს მომშთობებით. მარიამ ფუტკარაძე იყო ჩვენი გადაცემის. და მაყურებელს შევახსენებთ, რომ ეს საუბარი შედგა პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერით, რომელსაც ასევე ახორციელებს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი და აჭარის ტელევიზია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო ინფორმაციისთვის. ნახავთ სიუჟეტს ველოდებით. ხატვა პატარაობიდან მიყვარს, მინდოდა რომ ხატვარი გამომხდარიყავი, მაგრამ ისეთი მხატვარი არ მინდოდა, ყველა რო რაღაც ნატურმორტებს ხატავს ან რამე. და მახსოვს ერთი დღე სკოლაში მოვიდა ჩვენი მასწავლებელი და წამოდით სახატრო სკოლაში, რაღაც ძალიან მაგარი პროექტიო და აი გაკვირვებით მივდიოდით ბავშვები და ნახეთ რომ აი ანიმატორები იყვნენ ჩამოსული და ქმნიდნენ ჯგუფს. როცა დავხატეთ, აი ძალიან კარგად მახსოვს კურდღელი დავხატე და მე მეკითხეს მოხდი ჩვენ ჯგუფშიო და აი მახსოვს რომ ძალიან ისე დავდიოდი ანიმაციაზე, რომ აი მოვალ ანიმაციაზე. ანიმაცია ძალიან ისეთი საქმეა რა, საკმაოდ რთული საქმეა და ძალიან კარგი და საინტერესოა. თავიდან ანიმაციას ვაკეთებდი დაფებზე, თუმცა ანუ ახლა ორი კომპიუტერი გვაქვს, მაგრამ თავიდან ერთი კომპიუტერი ქონდა, არც პლანშეტი ქონდა და მაუსით ვხატავდით ხოლმე, ესე ძალიან გაჭირვებით, მაგრამ ანუ იმდანაც დიდი იყო ჩვენში ენთუზიაზმი, რომ მაინც მოვდიოდით და აი ვხატავდით. თავიდან ვაკეთებდით, ანუ 12 ბავშვი როცა ვიყავით, 12-ვე ერთად ვაკეთებდით ერთ დიდ ანიმაციას, ანუ არაერთი პრიზი მიგვიღია ერთ ანიმაციაზე, საუკეთესო იდეა, საუკეთესო ანიმაცია და ასე შემდეგ. სხვადასხვა პროგრამით მივდივართ ბათუმში, თელავში, პიჩებზე და ვორკშოპებზე დავდივართ, სხვადასხვა სოფლებში მივდივართ, რადგან უფრო დავაინტერესოთ ახალგაზრდები, მიგვაქვს ფურცლები, ფანქრები და ანუ ხატავენ თავიანთ იდეებს, აკეთებენ და შემდგომ წერენ ამას და ყველა ერთად ვუყურებთ ხოლმე და ბავშვებისთვის დიდი მოტივაციაა, როდესაც გვიყურებენ ჩვენ, რომ რაღაცაებს ვაკეთებთ და ანუ სხვებსაც უნდათ და ჩვენთვის კიდევ ერთხელ იმის მაგალითია, რომ უფრო და უფრო მაგარი ანიმაციები ვაკეთოთ. ჩემთვის დიდი პრობლემა ის არის, რომ რადგანაც ვსწავლობ კერძო სკოლაში, ბევრი ინფორმაცია არ მოდის ყველა აქტივობასთან დაკავშირებით. საჯარო სკოლებში როტარდება ბანაკები, მხოლოდ საჯარო სკოლებიდან მიყავს და წელს ბევრჯერ
მოვიკითხე მუნიციპალიტეტში, მაგრამ არ იყო დაშვებული, რომ რადგანაც ვიყავი კერძო სკოლის მოსწავლე, არ იყო დაშვებული, რომ მიმეღო მონაწილეობა. პირადად მე ვეძებ ინფორმაციებს, იქნება ინტერნეტი, მეგობრებში ვკითხულობ და ამ ინფორმაციების ხრი, ანუ პირადად მე ვარ დაინტერესებული და როდესაც რაიმე სამოქალაქო აქტივობა იქნება, ყველა სკოლიდან უნდა იყვნენ წარმომადგენლები ბავშვები და ყველა სკოლა აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ამ ყველაფერში, რომ ანუ აქტიური უნდა გახდეს ჩვენი მუნიციპალიტეტი. სკოლის შემდეგ ვცდილობ, რომ მაქსიმალურად დავყავდე სამოქალაქო აქტივიზმით. წელს რამოდენიმე პროგრამაში ვარ ჩართული, მათ შორის საქართველოს მოხალისეში და ვცდილობ ყოველდღე ახალი პროექტი გავაკეთო. ჩვენი საინიციატივო ჯგუფი თითქმის 2 წელი არსებობს უკვე. არ გვაქვს ისეთი ადგილი, სადაც შევძლებთ ჩამოყალიბებას, შეკრებას ხშირად და ახალი პროექტების დაგეგმვას. ვცდილობ, რომ მეტნაკლებად გამოვაცოც ხოხულო. მეტი ბავშვი ჩართო სამოქალაქო აქტივიზმში და არა მხოლოდ ბავშვები და ახალგაზრდები, ეს უფროსებსაც ჭირდებათ. და ანუ ეს ჩემს რაიონში იმდენად დიდი პრობლემა არ არის, როგორც სოფლებში. ვიცი, რომ სადღაც უსტანში მოდის რაიმე ტრენინგის შესახებ ინფორმაცია, უშვებენ ჩვენ სკოლაში, ცენტრის სკოლაში და ახლომდებარე სკოლებში. ჭირდება მეტი ტრენინგები, მეტი აქტივობები, მეტი ხელშეწყობა. მაქსიმალურად შევეცდები, რომ ხულოს არ მოვშორდე და ჩემი რესურსებით დავეხმარო ბავშვებს, რომ განვითარდნენ და თვითრეალიზება მოახდინონ თავიანთი. ჩვენ